არა ქალაქში ხან დღისით ხან ღამით ხან მზეში და ხან კარში მალე ხომ იცი რომ მიდის და აღარ იცის დრო ახელ თვალებს სინანულს რომ მე გვიან ხდები რომ ის იყო ვინც გიყვარს ის იყო ვინც გახსოვს ის იყო ბებო, რას აკეთებ? ეს რა სუნები დაგიტრიალებია? ეხაც ფენქექებს ვაკეთებ. აუ, ალუბლის მურაბა გვაქვს? აბა რა, ბებო, ახლა ალუბლის მურაბის გარეშე დაგტოვებდი მე შენ. შენ ისეთ კაი ბებო ხარ. აი, ალუბლის მურაბაზეც ტკბილი. შეხედე, კარგებია? ბებო, ისეთი რაღაც მითხარი ახლა და ისე აფიჩუყე გული რომ აი რა უნდა გაგეკეთებინა რომ არ მომწონებოდა. ეგრე არ მინდა, შეხედე, ფუნფულებია? გადასარევია, ერთ სული მაქვს როდის გავსინჯა. აი, ეხა მომეცი კავზი ალუბლის მურაბა და მამაც გამოვამასობაში და შევჭამოთ. ი ბატონო. აჰა, შენ ალუბლის მურაბა. და მამა დიდი ხანია ფეხზია და აბაზანაშია. მართლა, მაშინ ეხა გამოვიცვლი და მე შევჭამოთ. მამი. Oh, let's run away. I don't know where we are going. Let's go far today and it's all gonna be wonderful. დილამშვიდობის. ეს რა მაგარი რაცები გამოგიწყდა. მე არა, შენმა შვილმა გამოაცხო. ეხლა გამოიწვის და გამოვა. ოღონდ გუჩემოთ ხელი არ ახლოთო. არა ხო ვერ შევჭამ ისედაც რა. რაღაც არ მინდა. სქვია ვერ შევჭა. შენთვის გამოაცხო რა სამო. ხონდა საღამოს შევჭამ, მე რა ყავს დავრო. გოგო ძალიან ნერვიულობ შენზე. ჩემზე რატო? რატო? ღამე შენ არ გძინავს, საჭმელს არ ჭამ. სულ უხასიათოდ ხარ. და ხუმრობაც აღარ გიყვარს. ანუ მოგწონდათ ჩემი ხუმრობები? ხო და მე კიდე ვიფიქრე არ მოსწონს თქო. და გავანები თავი ამ ხუმრობას. აი მინდა მითხრა რა გაწუხებს. მამა ხერებს გამაცხე? მამიკო, ეს რა სილამაზეებია, მა. ოი, მედია გენერალით იქნება. გასინჯა რა გთხოვ? გავსინჯაო. გამრიენესია, მამიკო. გასინჯა რა შენც გთხოვ? კი, აბა რა, ჩაის დავასხამ ახლა და გავსინჯავ. და ჯიქშე. ნუ ძიძგნი შეჭამე, თორე გაცივდება. გაიცა. მოვდივარ. მოდი. მიდი ხარ უკვე? ხო იცი რა რაღაცები ხდება სამსახურში ახალი და არ უნდა დამაგვიანდეს. და შენ სამსახურში სულ ასეთი გამოწყობილი დადიხარ ხოლმე? კაი, ჩემი ბიჭი რა შუა? შენმა ბიჭმა დღეს გამაღვიძა დილის 6 საათზე. ხად არის? ეგინა თუ არა თამაში მინდაო. ხო და მე ვეღარ დავიძინე, ამიტომ ჯიზა როგორც კი მოვიდა, ეგრევე გარეთ გავუშვი სათამაშოდ. სკვერში აქ წინ რა. სკვერში არია? ჰა. მაშინ იქ ნახავ, შენ ძიდის ნომერი ხო ჩამიგდე? და ურეკავ. ჰა? იქ ნახავ რა. არა, მოიცა, ერთი ხუთს გამიცადე და
სად არის? ერთად გავიდეთ მე, კაი? კაი, მიდი, გელოდები. თან მომიყევი ბავშვი როგორია? ატო? არა, თაკო. რავი, ჭკვიანი, ლამაზი, ნიჭიერი. მე მგავს. აბარა. ჩემი აზრით უფრო დედას ან ბებიას გავს. ო, დედას და ბებიას გავს. აბა, ეხლა მე რა ბიჭი უნდა მგავს, თან გოგო. სამაგიეროდ ჩემი ბიჭი მგავს მე. ისე ხომ მგავს? სად დამივარდა? სად არის? სად დავარდა? რა გინდა, აი მორჩი გეხვეწები ამ პრანჭულსაც. წავიდეთ როზე და შენს დააგვიანებ. აი მორჩი, ხო, მორჩი. და მეც დავაგვიანდება ბავშვთან მისვლა. მიდი. მოიცა. უი, გაიცა? სად არის? ეს არის გამომართვი? რა არის? გაბრიელის რაღაცეებია რა. რაც არ უხმარია ბოდეები, ბოტასები, სათამაშოები და ყველაფერი მოკლედ რა. მგონია რომ კატოს გამოადგება. თან ისეთი ნეიტრალური ფერი. მადლობა. თან კატოს გაუსწორდება, მე მგონი უფროსი ძამიკოს დასაცმელი. ჯიგარი ხარ. დავით. რა? ბოდი. ანუ ყველაზე მაგრა არ გინდოდა მამობა. ხო ეგრეა. და ეს წელიწადში მოახერხე რომ ორი შვილი ყავს. წამოდი. მათ მეც ვარ ნამყოფი. ხო ძალიან მეგარია. კი, ადრე ვიყავით მე და დედა. აბა დღეს ანუ ეს ხო უფრო გაგიხარდა. ამათ მე ვნახა. იყავით ეზოში? კი, ყველა ჩაგვეხვდა და დირექტორმა აბა წელს როგორ უნდა ასახება სკოლა. რა უნდა ასახება? გამარჯობა, მე-7 A კლასი ეს არის? კი. მადლობა. ვინ მეცნოთ ამ ბიჭს? ჩვენი სკოლელია? მგონია. არა, თორე გოციონებოდა. გამარჯობა. თუ გნახეთ უკვე. კარგი. აბა დავსხედით ჩვენს ადგილებზე. მას არ იყო უკვე? ჯერ არა. 2 წუთში იქნება. მანამდე კი რაღაც მინდა გითხრათ. უფრო სწორად, ვიღაც მინდა გაგაცნოთ. დათი, მოდი. გამარჯობა. გაიცანით თქვენი ახალი კლასელი. დათი ნებიერიძე. დათი. მოდი იცი სად დაჯექი? აი ელენის გვერდზე დაჯექი. მიდი. აი არო აქ დამსვეს. არ მოყავს წინ დნოა. თვალებში რომ დაუყოლო მასწავლებლს. არ ვიცი ნახეთ თუ არა თქვენი ახალი სახელმძღვანელოები. მას მე ვნახე, ძალიან საინტერესოა. ეგეთია, ყველაფერი იცი. არ დადიდირის მეცადინეობს? კითხვა გიყვარს? ისე რა, რაღაცების კი, რაღაცების არა. მე არაფრის, მაგრამ მაძალევენ. გაჩვენო რა მიყვარს? Brawl Stars-ი. შენც იცი? ვა, რამდენი ტოკენი გაქვს? რამდენი თამაშობთ? 2. რანაირად? ჩვენ 5-ნი ვარ და მაგის ნახევარი გარგო. დათი, ელენე, კარგია რომ დამეგობრდით, მაგრამ იქნები იკადროთ და ჩვენც მოგვაქციოთ ყურადღება. ბოდიში მას. ჩემი ბრალია მას, ბოდიში. ნახაზი ნახე რა ერთი ეს რამდენი სანტიმეტრია? ნახე უკვე. კიდე ნახე. 55 სანტიმეტრი. სიგრძე? ეგეც. არ ემთხვევა. ხო გითხარი არა. 2 წუთი მაცადე მეთქი, მთელი ღამე არ მიძინია. მე ვქნათ რა. ეხო მეძინა რა. რატო?
ელენეს ტირის? აი ეს რა? ნახაზე. ანუ ხო გთხოვე ნახე მეთქი არა? ეხა სულ გადასაყრელია ის მასალა, იცი? ვნახე. მაგრამ აგერა არასწორად გაქვს დახაზული. ბიჭო, დახაზული მაქვს სწორად, მაგრამ შენი მიკარნახე არასწორად. რა გჭირ, ბიჭო, რა დავდედა თილივით ჭუბობთ, და რა ხდება? აი ამ ნახაზის მასალები სულ გადასაყრელია. ხადაობთ, ბიჭო? 1000 ლარი მივეცი ამაში. მე გამოსვთხარ. აი რა ჩემი ბრალია. ნახაზი ნახეო და ვნახე. რას არ მოვიდგენდი უკუ ხმათუიდო. თან უთხარი 2 წუთი მაწადე ცოტა მოფხიზლდე მეთქი. თხუდა მაბრალებს მე. ბიჭო, თქვენ ხო არ გადაირიეთ. ჯერ შეკვეთა ძლივს ვიღებთ. მერე აზომვას ერთვეს ვანდომებთ. მერე ნახაზებს. მერე მასალა მოგვაქვს და გადასაყრელიაო მეუბნებით. ხო არ გადაირიეთ თქვენ? ჩემი ბრალია? მოიცა, აბა ჩემი ბრალია? ბიჭო, ყველას ბრალია, ძმაო. ყველა ფეხებზე დავიკიდეთ ეს ცეხი და იმიტომ ვარ ტრაქში. საერთოდ არ მკიდია. უბრალოდ მთელი ღამეები არ მძინავს. შეგეძინება. ეს ნერვებზეა, მე არ მცალია. მაშინ დავიშალოთ რა. მოვიხოდოთ. მოიხოდე მე. აი მორჩით ახლა გადაობას და სერიოზულად მოვიფიქროთ ახლა რას ვაპირებთ. აი თქვი რა ვქნით. ანუ აგრძელებთ ისე როგორც ვაკეთებდით? ანუ რა და დავკეტოთ ცეხი რა. არა, რა უნდა დავკეტოთ. ამ ცეხის იმედზე არიან შმაგი და გვანცა. მესმის ძმაო, მაგრამ შემდეგ თვეში ხელფასებს ვეღარ გადავიხდი, მე ესე თუ გავაგზავნეთ. აზე მოდი რა. აი, სულ 5 წუთი რა. დაიგა. აი დაგირეკავს საღამოს და მოგიყვებით ხო ყველაფერს ახლა სამსახურშია. მინდი კოცკა. ეს ყავაზე უარს ვამბობთ, რო ვიცოდე? არა, უბრალოდ ეკამ დამირეკა ცოტა შემყვავდი და აი ხა უცებ მომჩება. აუნეთ ადრე შემოსულიყავი რა, როგორ ვარ? ძალიან კარგი